გავრცელებული აუდიო ჩანაწერი და პოლიტიკური შეფასებები პირდაპირ ჩართვა რამდენიმე წუთში. Ბიზნესმენი დავით ხიდაშელი ვრცელგანცხადებას ავრცელებს და დეზინფორმაციულ კამპანიაზე საუბრობს. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა, გადაცნობთ დღის მთავარ ამბებს, რომლებსაც სტუმრებთან ერთად ნათია სორდიაში აჯამებს. Მოგესალმებით, ქრონიკის მეორე ნაწილში დღის მთავარ პოლიტიკურ თემებზე ჩვენი სტუმრები საპარლამენტო უმრავლესობის წევრები სოზარ სუბარი და გიორგი ამილახვარი იქნებიან. ჯანდაცვის პოლიტიკის საკითხებზე კი ქრონიკის კითხვებს ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ აზარაშვილი უპასუხებს. Კიბერკმარას მიერ გავრცელებულ აუდიო ჩანაწერზე, რომლის ავთენტიკურობაც დადასტურებული არ არის, მთელი დღის განმავლობაში კეთდება პოლიტიკური შეფასებები. მართველი გუნდი შეტევის ახალ ტალღაზე აკეთებს აქცენტს. ნინო არღულიანია პირდაპირ ეთერში თემის დეტალებით. Ქეთი, სადავო ჩანაწერების უკან ქართული ოცნება ოპონენტებს უკვე მკაფიოდ ხედავს და სწორედ მათ საპასუხოდ კიდევ ერთხელ ამბობს, რომ საქართველოში მეორე ფრონტი არ იქნება. მართველი გუნდის წევრები ჩანაწერებთან დაკავშირებით ხაზგასმით ამბობენ, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ ოპოზიციას აწყობს, ისინი ძირს უთხრიან ჩვენი ქვეყნის დემოკრატიულ მომავალს და სწორედ ამიტომ ისინი ოპოზიციას ეუბნებიან, რომ მათ მსგავსი პოლიტიკური ხრიკებით არაფერი არ გამოიწვევს. Მოუვათ რა შეეხება ოპოზიციას. ოპოზიცია ხელისუფლებას და სანქცირებულ ბიზნესმენებთან თანამშრომლობაში ადანაშაულებს და სწორედ ოპოზიცია ითხოვს, რომ ინტერპელაციის წესით საქართველოს პარლამენტში პრემიერ-მინისტრი მივიდეს. Arahamia ჩვენთან მიმართებაში მეტის მეტად აქტიურია ფაქტი. Რა თქმა უნდა, ეხლა ჩანაწერის მერე იყო არახამიას რეაქცია და კომენტარი. Ну, ეხლა ყველას აქ თავისი აზრი რაღაც საკითხზე ქონდეს, მაგრამ ჩემთვის არის მთავარი, რომ გაირკვეს და თუ ეს არ ვიცი უცხოეთის დასავლური დაზვერვის მიერ არის ჩაწერილი, მაშინ ამას გაგრძელებები მოყვება. ეს არის უდავო, ესე უბრალოდ სადღაც ჩანაწერი გამოვარდა და მორჩა არ იქნება. აქტუალური გახდა დღის წესრიგში ღარიბაშვილის დაბარება პარლამენტში იმისთვის, რომ მან პასუხი გასცეს შეკითხვებს, რომელიც უკავშირდება ზოგადად სანქციების რეჟიმის დაცვას საქართველოში და კონკრეტულად მის საუბარს სანქცირებული რუსული კომპანიის წარმომადგენლებთან. სინამდვილეში ჩვენ ვნახეთ, რომ ბატონმა დავით ხიდაშოვმა, რომელიც როგორც თავისივე განცხადებიდან რამდენიმე წუთის წინ გამოქვეყნდა, ირკვევა არის მონაწილე ამ ურთიერთობების ბატონ ლტუშენკოვთან და შუამავლობდა იმისთვის, რომ მოცემული ბიზნესმენი მისივე გავლით საქართველოში დაკავშირებულიყო სხვადასხვა წრეებს. ასევე ბატონი დავითი და მადლობა მას ამ განცხადებისთვის, რამაც სინათლე შეიტანა ფაქტებში, ამბობს, რომ ეს შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან არ შემდგარა და მოცემული ბიზნესმენი გადამისამართდა ბიზნეს წრეებთან, როგორც ეს ყველა ნებისმიერი ბიზნესმენის შემთხვევაში ხდება ხოლმე. რადიკალური ოპოზიციისგან ბევრი საკითხი დაიშვა, მათ შორის ბატონ ხაბეიშვილისგან, მაგრამ როგორც ჩვევია მას, მერე გაიქცა დარბაზიდან. დანარჩენ ოპოზიციას მინდა მოგმართოთ, რადიკალურ ოპოზიციას, ვინც აი კიდევ ვერ გაგირკვევია და რაღაც საქართველოს რომ ცდილობთ რომ ამუნათებთ, აი უკრაინასთან მიმართებაში. მეტი რა გააკეთოს ამ ქვეყანამ? კაცო, ამიხსენით. ქართველები ხო ხართ? ქართული ხო გესმით? ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე საქართველო მხარი დაუჭირა რუსეთის წინააღმდეგ, მათ შორის გაეროდან გარიცხვას, მათ შორის ეროსაბჭოში მის სიტყვის წარმომადგენლობის შეზღუდვას, მათ შორის ააგაში ჩვენ ვართ ერთ-ერთი თანამონაწილე იმ ბრალდების. მეტი რა გააკეთოს ამ ქვეყანამ? აგვიხსენით. მართლა ფრონტი გინდათ მეორე ფრონტი გახსნას? დღეს ამ თემასთან დაკავშირებით მოვისმინეთ ბევრი პოლიტიკური განცხადება, მათ შორის დეპუტატები ოპოზიციიდან გამოძიების დაწყებას ითხოვენ, თუმცა საგამოძიებო უწყებებს ჯერჯერობით აღნიშნულთან დაკავშირებით არაფერი უთქვამთ. Მადლობა, ეს ნინო არღულიანი იყო. გავრცელებულ ჩანაწერს საქართველოს წინააღმდეგ დეზინფორმაციულ კამპანია დაფასებს პარლამენტის თავმჯდომარე. შალვა პაპუაშვილის თქმით, ამ კამპანიის მთავარი მიზანი არეულობა და ქვეყნის ომში ჩართვა. ამავე თემაზე განცხადება გააკეთა პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძე მისაუბრა დავით არახამიაზეც, რომელიც ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც გავრცელებულ ჩანაწერს გამოეხმაურა. პარტიის თავმჯდომარე არ გამორიცხავს, რომ ეს ყველაფერი შესაძლოა პაკურიანის შეხვედრას უკავშირდებოდეს. მიმდინარეობს დეზინფორმაციული კამპანია საქართველოს წინააღმდეგ იმისთვის, რათა მოხდეს არეულობა ქვეყანაში, რათა საქართველო ჩათრეულიყო ომში.
ჩვენ გუშინ პრინციპში ყველაზე კარგი რაც იყო რომ ვიზუალურადაც კი ვიხილეთ როგორ მზადდება და როგორ ხდება მერე განხორციელება ამ დეზინფორმაციული კამპანიის. ეგრეთ წოდებული რაღაც ჩანაწერების ჩვენებით, რომელიც ამიტომ მე მგონი შეუიარაღებელი თვალითაც და ყურითაც ჩანს რომ არის მონტაჟი. Მეორე, როგორ ხდება შემდეგ ამაზე რეაქცია შიგნით და გარეთ, ვინ არიან ამ ყველაფერში ჩართული, როგორ ხდება ამ თემის აქტუალიზირება პარტიის, შემდეგ ნაციონალური მოძრაობის ტელევიზიების მიერ, როგორ ხდება შემდეგ ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ღვთის სირცხვილიას მიერ ამის უკვე ქვეყნის გარეთ გატანა და ასე შემდეგ. ანუ მთელი კონვეიერი არის ჩვენი მოსახლეობისთვის არის განსაკუთრებით ფაქტობრივად ეს არის თითქმის სასკოლო მაგალითი, ან სასწავლო მაგალითი, როგორ მზადდება და როგორ ხორციელდება შემდეგ დეზინფორმაციული კამპანიები. ჩვენ რაც გუშინ ვიხილეთ, ეს არის მაგალითი იმისი, თუ როგორ ხდება ფალსიფიკაცია, როგორ ხდება შემდეგ ამ თემის აგორება და წარმოჩენა ისე, რომ თითქოს რაღაც სკანდალებთან გვაქვს საქმე და საერთო ჯამში ჩვენ მიუახლოვდით კიდევ ერთხელ იმ მიზანს, რომელზე ჩვენ ვსაუბრობთ, ეს არის არეულობა ქვეყანაში, ეს არის უკვე გაცხადებული მიზანი, მათ შორის რომ ქვეყანაში არადემოკრატიული გზით მოხდეს ხელისუფლების შეცვლა და შემდეგ ქვეყნის ჩართვა ომში. ავთენტურია თუ არა ეს არავინ იცის, მეორე რომც იყოს ავთენტური, აქ ბუნებრივია საუბარია რაღაც სავაჭრო ურთიერთობებზე. საქართველოს აქვს ოფიციალურად დაფიქსირებული პოზიცია ამ თემასთან აკავშირებით. კერძოდ, საქართველო ინარჩუნებს სავაჭრო ურთიერთობებს რუსეთის ფედერაციასთან და ამაში არც კანონსაწინააღმდეგო არაფერი და არც რაიმე სხვა პრინციპებთან მოდივართ წინააღმდეგობაში. რაც შეეხება გამოძიებას, ეს არის სამართალდამცავი ორგანოების გადასაწყვეტი. ამ ჩანაწერს გამოეხმაურა დავით არახამია. ამას აქვს ერთი მარტივი მიზეზი. დავით არახამია საქართველოში არის რადიკალურ ოპოზიციაში, უკრაინაში არის ხელისუფლებაში თან საკმაოდ მაღალ თანამდებობაზე. ასეთ დროს ბუნებრივი არის სრული კოორდინაცია კიევს ამ შემთხვევაში არახამიასა და თბილის ამ შემთხვევაშიც არახამიას შორის, რომ უმიდურო დასრულდება, არახამიასი კიდევ უფრო მეც გაიგებს ქართული საზოგადოებას. ცუდ რაღაცებს დღეს არ არის ამის დრო. დღეს არის უკრაინა ომის მდგომარეობაში. ეს ეგრეთ წოდებული ჩანაწერი, მე არახამიას განცხადება, არის ლოგიკური გაგრძელება იმ შეხვედრისა, რომელიც შედგა ბაკურიანში. ხო, ბაკურიანში შედგა რევოლუციური შეკრება, შოლავერის კომიტეტის მოღალატეობრივი შეკრება, სადაც მათივე აღიარებით განხილულ იქნა ხელისუფლების გადატრიალების გეგმები. მათ ოხონდ თავადაც იციან, რომ არავითარი ემოციური ფონის შეცვლის რესურსი არ აქვთ და ეჭედებიან ხავს. იმასაც არ გამოურიცხავდი, რომ იგივე აგერმანი შემოტანილი იყოს მაგალითად ეს ფარული ჩანაწერები. არახამი არის ნაცმოძრაობის გარესპიკერი კიევიდან, რომელიც რამდენიმე საათში აკეთებს ხოლმე განცხადებებს ნებისმიერ ფეიქთან დაკავშირებთან. ერთხელ რო გააკეთებ ასეთ ფეიქზე განცხადებას და ფეხი რო წაგისტება, ხო, ბუნებრივია მეორე ჯერზე უფრო ფრთხილად ხარ ხოლმე, ხო? ასეთ შემთხვევაში ნული სიფრთხილე არახამიას მხრიდან. ამას აქვს მარტივი მიზეზი. ამ ფეიქების გამავრცელებელიც, შემქმნელიც და შემდეგ გამავრცელებელიც არის ერთ და იგივე პოლიტიკური ძალა, ნაცმოძრაობა, რომელსაც წარმოადგენს არახამია დღეს კიევში. ტერმინი გამოიყენა ქართველი იანუკოვიჩი არახამია. მე მინდა მას უთხრა, რომ ქართველი იანუკოვიჩი უნდა მოიკითხოს საკუთარ ხელისუფლებაში, რომელიც არის დღემდე ოფიციალური რეფორმების საბჭოს თავმჯდომარე. საქართველოდან კრიმინალისტვის გაგდებული და შემდეგ ციხეში ჩასმული კრიმინალი სააკაშვილი არის მათი რეფორმების საბჭოს ხელმძღვანელი. ბოლო დროს გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით ბიზნესმენი დავით ხიდაშელი განცხადებას ავრცელებს. მისი თქმით, მის წინააღმდეგ დეზინფორმაციული კამპანია მიმდინარეობს, რომლის მიზანი მისი სახელის დისკრედიტაცია. გავრცელებულ განცხადებაში დავით ხიდაშელი წერს, რომ საქართველოში 47-ზე მეტ პროექტს ახორციელებს. მისივე თქმით, მიუხედავად ბინძური დეზინფორმაციისა, არ აპირებს რაიმე პოლიტიკური შეფასების გაკეთებას. ბოლო დღეების განმავლობაში მიმდინარეობს დეზინფორმაციული კამპანია ჩემს წინააღმდეგ, რომლის მიზანია ჩემი სახელის დისკრედიტაცია. ამიტომ სურს დავასრულო სპეკულაციები და გავაკეთო განმარტება. რაც შეეხება ინფორმაციას რაჭაში სანადირო მეურნეობასთან დაკავშირებით, მოგეხსენებათ, რომ მე ვფლობ რამდენიმე სანადირო მეურნეობას მთელი მსოფლიოს მასშტაბით, აფრიკასა და ევროპაში. დიდი სურვილი მქონდა, რომ საქართველოსაც ჰქონდეს საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისი სანადირო მეურნეობა. 4 წლის განმავლობაში მიუმართავ
მოსწავდი საქართველოს მთავრობას ამ საკითხთან დაკავშირებით, რადგან საქართველოში არსებობს 20-მდე სანადირო მეურნეობა და არც ერთი არ არის მიმართული მოსახლეობისა და ტურისტების სარგებლობისთვის. გარდა ამისა, საქართველოში ცხოველთა გარკვეული ჯიშები განადგურებულია და მქონდა სურვილი აღმედგინა. შესაბამისი სპეციალისტებისგან მივიღე რეკომენდაცია, რომ რაჭა იყო ის ტერიტორია, სადაც ცხოველთა ჯიშების ბუნებრივი წესით აღდგენა მოხდებოდა. ასევე რამდენიმე წელია თანამშრომლობ ესპანურ კომპანიასთან, რომელიც ფლობს გარეული ღორების ფერმებს და საქართველოშიც აქვს თავისი წარმომადგენლობა. აქედან გამომდინარე, მაქვს სურვილი განვავითაროს სანადირო მეურნეობები არამხოლოდ რაჭაში, არამედ საქართველოს სხვა რეგიონებში, რითაც ისარგებლებენ ადგილობრივი მოსახლეობაც და რამდენიმე მილიონი ტურისტი, რომლებიც ყოველწლიურად ჩამოდიან საქართველოში. თუ ვინმე სურვილი ექნება საქართველოში სანადირო მეურნეობების განვითარების საქმეში შემომიერთდეს, აიღოს ვალდებულება, რომ მოვლის დღეს და აღადგენს ცხოველთა ჯიშებს, სიამოვნებით შეუქმნი ამხანაგობას და მიუცემ შესაძლებლობას ამ სფეროს განვითარებაში თავისი წვლილი შეიტანონ. გარდა ამ პროექტისა, საქართველოში ვახორციელებ 47 პროექტს, რომელიც მოიცავს ყველა სფეროს და სპეკულაციების თავიდან ასაცილებლად სათითაოდ ყველა პროექტზე გავავრცელებ განცხადებებს და მოსახლეობას ინფორმაციას მივაწვდი. რაც შეეხება გუშინ გავრცელებულ გაურკვეველი წარმომავლობის ორ აუდიო ჩანაწერს, სადაც გაჟღერდა სახელი დავითი, რის შემდეგაც ბევრმა ჟურნალისტმა მომართა კომენტარისთვის: „მორიგი სპეკულაციები რომ არ მოხდეს, გადავწყვიტე მე თვითონ გავაკეთო განმარტება. ვლადიმერ ევტუშენკოვი 30 წელია არის ჩემი მეგობარი. მისი ოჯახის წევრები მუშაობდნენ ჩემს კომპანიებში შვეიცარიაში. მე საქართველოში წლების განმავლობაში არ ვიმყოფებოდი და არ ვსაქმიანობდი. რამდენიმე წლის წინ მთხოვეს ჩავრთულიყავი ერთ-ერთ ბიზნეს საკითხში, რომელიც ეხებოდა რუსთავის აზოტის ქარხნის კრედიტს, თუმცა აღნიშნულ საკითხში არ ჩავრეულ ვარ. რუსთავის აზოტის ქარხანას ჰქონდა ევტუშენკოვის კუთვნილი კორპორაცია სისტემისგან 100 მილიონ დოლარამდე კრედიტი აღებული, რომლის გასტუმრებაც ვერ ხერხდებოდა. ამ საკითხთან დაკავშირებით ევტუშენკოვი სამჯერ იყო ჩამოსული საქართველოში. როგორც ვიცი, სასამართლო დავაკვლავ გრძელდება და არ მსურს დეტალებზე საუბარი, ვინაიდან ეს საკითხი მიარმეხება. რაც შეეხება გავრცელებული ინფორმაციას ალეუზდენოვთან დაკავშირებით და საქართველოში ჩვენ შეხვედრებთან დაკავშირებით, პირველ რიგში აღვნიშნავ, რომ ალეუზდენოვი არის ბიზნესმენი და არანაირი კავშირი არ აქვს პოლიტიკასთან. მოგეხსენებათ, საქართველოში ღვინის კონსორციუმის შექმნა დაიწყე და გეგმაში მაქვს ღვინის ექსპორტის მნიშვნელოვანი ზრდა. გარდა ამისა, ვამუშავებს შესაძლებლობას, რომ რუსეთში ღვინის რეალიზაციის შედეგად მიღებული თანხებით მოხდეს ხორბლის შემოტანა რუსეთიდან, ვინაიდან საქართველოში არის ხორბლის საჭიროება. ალეუზდენოვთან ერთად სწორედ ამასთან დაკავშირებით გაუმართეს შეხვედრები საქართველოში ბიზნეს სექტორთან, მეხორბლეებთან. ბიძინა ივანიშვილთან არანაირი შეხვედრა არ გამართულა. რაც შეეხება პრემიერთან შეხვედრას, ასეთი შეხვედრა არ შემდგარა. მე მქონდა კომუნიკაცია პრემიერ მინისტრთან, ვთხოვე შეხვედრა, თუმცა პრემიერმა გადაგვა მისამართა ბიზნეს სექტორთან. აქვე განმარტა, რომ ბიზნეს სექტორთან შეხვედრები რაიმე კონკრეტული შეთანხმებით და შედეგით არ დასრულებულა. კიდევ ერთხელ ვაცხადებ, მე ვარ ბიზნესმენი, საქართველოში ვახორციელებ 47-ზე მეტ პროექტს და კვლავ აპირებ გავაგრძელო ჩემი საქმიანობა და დავეხმარო საქართველოს სხვადასხვა დარგის განვითარებას. იმის მიუხედავად, რამდენ ბინძურ დეზინფორმაციას გავრცელებენ და რამდენ ბინძურ კამპანიას ააგორებენ ჩემს წინააღმდეგ, არ ვაპირებ რაიმე პოლიტიკური შეფასების გაკეთებას. ჩემი საქმიანობა ყოველთვის იყო მიმართული საქართველოს კეთილდღეობისკენ და ქართველი ხალხი ამას ხედავს და ყოველთვის დაინახავს. გიორგი მარგველაშვილი შესაძლოა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე გახდეს. გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით კეთდება პოლიტიკური შეფასებები. მართულ გუნდში მიაჩნიათ, რომ გიორგი მარგველაშვილის და ნაციონალური მოძრაობის მორალური ფასეულობები ერთმანეთთან აბსოლუტურ თანხვედრაშია. სოფო ბერიძე გვეტყვის უფრო მეც ამ თემასთან დაკავშირებით. კეთი, თუ გიორგი მარგველაშვილი მიხელ სააკაშვილის პარტიას ნამდვილად ჩაიბარებს, ეს ქართული ოცნებისთვის მოულოდნელი არ იქნება, რადგან როგორც სახელისუფლებო პარტიაში ამბობენ, გიორგი მარგველაშვილი და ნაციონალური მოძრაობა მათთვის დიდი ხანია ერთ გუნდს წარმოადგენენ. დღეს უმრავლესობაში ითქვა ისიც, რომ გიორგი მარგველაშვილმა ბევრი იარა და საბოლოოდ იქ მივიდა, სადაც მისი ადგილია. არ არის ამის შესახებ ჩვენთვის ცნობილი, მაგრამ ნუ ასე თუ მოხდა, ეტყოდი რომ იგორა და მიგორდა, სადაც არის მისი ადგილი. ეს მათი გადასაწყვეტი არის, მაგრამ საბოლოო ჯამში მნიშვნელოვანია ქართულ პოლიტიკას ეს არსაში. იმ ყველაფრის შემდეგ, რასაც ჩვენ ვაკვირდებით ბოლო ერთი წლის განმავლობაში და კავშირს, ასე ვთქვათ, ამ პოლიტიკურ ფიგურებს თუ ორგანიზაციებს შორის, ეს იქნებოდა, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის ლოგიკური გაგრძელება, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელობა მთავარი არის ერთი რამ, ჩვენ ყველა ვხედავთ ნაციონალური მოძრაობის არსი რაში არის, მისი არსი. ეს არის ძალაუფლებისათვის ბრძოლა. აქამდე მარგველაშვილი იყო ფაქტობრივად ნაციონალური რიგითი წევრი და როდესაც რიგითი წევრობიდან ხდები ეგრევე თავშემარე, ეს არის, რა თქმა უნდა, სერიოზული
tăci de ureba este nașurat cum robit. Ise, ise nizalian uctebii anertmenetz, caromati uraluri pasiulul be bida cola peri are absolutur tampodrashi anertmenetz. Și să am însăt absolutat logicoria isrom, ide upro axlou deba, upro opțialul radat, margulașul înaț mizrobastan. Logorcian sarnian gauciirda naționalul mizrobast, am însăt iu adaca soli politicos istajna marioba unda logoricaris margulașul ie certisco, xalom meoresco, ide upro meda dicueteba is crizi sirom elizarse bob sampartiașrom elementarul ie anertmenetz agar sendobia. Ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანების ინტერესი არის მხოლოდ პირადი სარგებელი ნახოთ, მანამ სანამ ჯერ კიდევ არიან ქართულ პოლიტიკაში. Საპარლამენტო ოპოზიციაში შეიძლება ითქვას, რომ არ სჯერათ, რომ გიორგი მარგველაშვილი შესაძლებელია ნაციონალური მოძრაობის პარტიის თავმჯდომარე მოძრაობის თავმჯდომარე გახდეს. Დღეს ოპოზიციის წარმომადგენლები საუბრობდნენ იმის თაობაზე, რომ გიორგი მარგველაშვილის ბიოგრაფიიდან გამომდინარე უჭირთ ამ გავრცელებული ინფორმაციის დაჯერება. Რაც შეეხება თავად ნაციონალურ მოძრაობას, ამ პარტიის წევრები დღეს ერთმანეთის მიყოლებით ამტკიცებდნენ და საუბრობდნენ იმის თაობაზე, რომ გავრცელებული ცნობები სიმართლეს არ შეესაბამება და რომ ნიკა მელიას შეცვლას ახლა არავინ აპირებს. Ეს ინფორმაცია არის აბსურდი, ეს ინფორმაცია არც კი განხილულა და სამსჯელოდაც კი არ დამდგარა. Უბრალოდ ქართული ოცნება ცდილობს გუშინდელი ჩანაწერი ორ რუს ორიგარქს ივანიშვილსა და ევტუშენკოს შორის, რომელიც სკანდალური არის, რომელიც დანაშაულის ნიშნებს შეიცავს და საერთაშორისო გამოძიების საგანი აუცილებლად გახდება, ეს ინფორმაცია გადაფარონ. Ამ ტყუილს იგონებს მატყუარა ოცნებების პარტია იმისთვის, რომ დეზორიენტაცია მოახდინოს ძირითადი საკითხებიდან, რომელსაც სვავს საზოგადოებად. მარგველაშვილის ბიოგრაფიიდან გათვალის ბიოგრაფის გათვალისწინებით ნაკლებად ველი, რომ ესე მოხდეს და ასპორტოპისთან თავმჯდომარე გახდეს. ნაკლებად ველი ნამდვილად. მარგველაშვილი ჩემთვის არის ადამიანი, რომელმაც თავისუფალ უნივერსიტეტს ავტორიზაცია ჩამოართვა. Მე ამ უნივერსიტეტის წარმომადგენელი ვიყავი ამ დროს. Და უბრალოდ თულად მიჩვენება, რომ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე იყოს ადამიანი, რომელსაც წარსულში ასეთი რამე ამძიმებს. Რაც შეეხება ამ პოლიტიკური ამბის მთავარ გმირს, ცხადია, ჩვენ დღეს დილიდან ვცდილობდით გიორგი მარგველაშვილთან დაკავშირებას, მას ვურეკავდით მობილურ ტელეფონზე, გავუგზავნეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება, საბოლოოდ მის სახლთან მისულებს კი გვისაყვედურა შეიძლება ითქვას შეუთანხმებელი ინტერვიუს გამო და ამ არგუმენტით მან ქრონიკის შეკითხვებს არ უპასუხა. Madloba ეს იყო Sopo Beridze, როგორც მოისმინეთ, გიორგი მარგველაშვილი მედიას კომუნიკაციის ფორმას უწუნებს, არაერთი მცდელობის მიუხედავად მან ქრონიკის კითხვებს არ უპასუხა. Რაც შეეხება ნიკა მელიას, ნაციონალური მოძრაობის მოქმედი თავმჯდომარე გავრცელებულ ინფორმაციას ხუმრობით პასუხობს. Აუცილებლად ეს ფორმატი, რომ წინასწარ მითახვდებით, ეს უნდა დავიცოთ. Ეს გითხარით და შესაბამისად ამ ფორმატს არ შეცვლი და აი როდესაც წინასწარ დამირეკავთ, შევთანხმდებით აუცილებლად არანაირ არ ქონია პრობლემა თანამშრომლობის. გიორგი მარგველაშვილი გახდება ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე და მე გახდები ქვეყნის მეოთხე პრეზიდენტი. Აი ეს კომბინაცია შეიძლება გათამაშდეს. Ucrainul მხარის სურვილი საქართველოს ჩაერთოს ომში უკრაინის ხელისუფლების კიდევ ერთმა წარმომადგენელმა გაახმოვანა. Ეგრეთ წოდებული მეორე ფრონტის გახსნის შესახებ დასმულ კითხვაზე უკრაინის პრეზიდენტის მრჩეველმა თქვა, რომ განიხილავდნენ სადმე მეორე ფრონტის გახსნას, თუმცა არესტოვიჩი ამბობს, რომ საქართველო და მოლდოვა ომისთვის მზად არ არიან. Მისი განცხადებით ამის გაკეთება შეეძლო მიხეილ სააკაშვილს და არა ამჟამინდელ ხელისუფლებას. Ჩემი შეფასებით ეს რომ დაწყებულიყო დაიწყებოდა მოგვიანებით. Არც მოლდოვისა და არც მითუმეტეს საქართველოს ხელმძღვანელობა ჩემი შეფასებით ასეთი გადაწყვეტილებების მისაღება ჯერ მზად არ არის, რადგან მათთვის ომი არარეალურია. მათთვის ეს შესაძლოა საზღვრებთან ახლოს ხდებოდეს, მაგრამ ეს ის საშინელებაა, რომლის წინაშეც პირისპირ აღმოჩენა მათ არ სურთ. ისინი ამისთვის მზად არ არიან, არც პოლიტიკურად და არც ინსტიტუციონალურად. Ანუ ეს ის გუნდი არ არის. Პრინციპში ომის ადამიანები არ არიან. Ამ მოდელით გამოდის, რომ მათეს ომი პირველებმა უნდა დაიწყონ და ვის წინააღმდეგ, საშიში რუსეთის. ამიტომ ისინი ნამდვილად არ არიან ამის ადამიანები. ეს შეიძლება გაეკეთებინა მარგარეტ ტეტჩერს, რონალდ რეიგანს, მაგრამ არა ამ ქვეყნების დღევანდელ ხელმძღვანელობას. სააკაშვილს შეძლო ამის გაკეთება, მაგრამ არა ამჟამინდელ ხელმძღვანელობას.
Martoli Gundistvis, Arestovicis am ganțxadebit kidev ertkhel gaxta Nateli tu ramiznit chamovida Mikhail Saakashvilis sakartveloshi sakhalisuplebo gundchi amboben rom Ukrainis prezidentis ofisis khamtsvanelis mrchevlis ganxadeba adastureps rom natsnovri mozraobis dezinformatsiuli kampaniis mizani areuloba da kveqnis omshi chartva. Oficialurma Kievma uki Arestovici spirit აღიარა რომ ნაცმოსრაობა არის ომის პარტია. ომის პარტია იმიტომ არის რომ ისინი არიან მოღალატე. ანუ ომის პარტიასთან ერთად ისინი არიან ასევე ხალხის პარტია. არესტოვიჩმა ისაუბრა იმაზე, რაზეც საუბრობენ რა თქმა უნდა კიევის კულუარებში და დერეფნებში. მან თქვა პირდაპირ რომ სააკაშვილი დაიწყებდა ომს საქართველოში, რასაც არ გააკეთებს მოქმედი ხელისუფლება. ეს თქვა პირდაპირ არესტოვიჩმა. ანუ არესტოვიჩმა გაამხილა ის თუ რისთვის ჩამოდიოდა რეალურად სააკაშვილი საქართველოში. რატომ აწყობდა მას ის რომ რუსული ტანკები შემოსულიყო საქართველოში? არ ვიცი, გაიხსენეთ 2008-ში რაში აწყობდა რომ გორში და სენაკში შემოსულიყო რუსული ტანკები. რაშიც მაშინ აწყობდა რუსული ტანკების შემოსვლა, ეხლა ზუსტად იგივე შეაწყობს თბილისში რუსული ტანკების შემოსვლა. მაგრამ ბუნებრივია, სააკაშვილი ამას არ ეღირსება, ამიტომ სააკაშვილი უნდა ისწრის ციხეში, როგორც ამას ითვალისწინებს მისი განაჩენი. უპირველეს ყოვლისა, თავად ეს განცხადებაც ან კომენტარი, რა თქმა უნდა, სწორედ იმას ადასტურებს, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ხო? არ მინდა ხა ისევ ის ეპიტეტები გამიმეორო, რასაც ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით საზოგადოება იყენებს, მაგრამ სწორედ ამას ადასტურებს ომთან დაკავშირებით, რომ რა თქმა უნდა, სწორედ ეს არის მთელი ამ დეზინფორმაციული კამპანიის მიზანი, არეულობა, ხელისუფლების არადემოკრატიული შეცვლა და ქვეყნის ჩართვა ომში. რამდენიმე დღე ახალი კამპანია დაიწყო ქართული ოცნების წინააღმდეგ ომის პარტიამ და როგორც ყოველთვის ეს კამპანია, რომელიც არის ქართული ოცნების წინააღმდეგ, მთლიანად ეწინააღმდეგება საქართველოს ეროვნულ ინტერესებს და ამით არის ხოლმე ყოველთვის გამორჩეული. მთელი ამ კამპანიის არსი და მიზანი ჯერ კიდევ 29 მარტს კაფიოდ გამოთქვა უკრაინის ეროვნული უშიშროებისა და თავდაცვის საბჭოს მდივანმა ოლექსეი დანილოვმა და დღეს კიდევ უფრო კაფიოდ დაადასტურა უკრაინის პრეზიდენტის ოფისის ხელმძღვანელის მრჩეველმა ალექსეი არესტოვიჩმა. მეგობარი, ქვეყნის თანამდებობის პირების მხრიდან აბსოლუტურად მიუღებელი პოზიცია, თუმცა ომში ჩაბმული ქვეყნის ლიდერებს რომ ასეთ სურვილები ჰქონდათ, შეიძლება გასაგები იყოს. მაგრამ როცა ასეთ ცდელობებს ხედავთ ქართული ოპოზიციის მხრიდან, ეს გაუგებარიც არის და მიუღებელიც. რუსეთი უკრაინის ქალაქებს ბომბავს. კრასნეში განადგურებულია ის სარკინიგზო ქსელი, რომლითაც დონბასში მყოფ სამხედროებს იარაღს აწვდიდნენ. რუსულ სარაკეტო იერიშებს მსხვერპლი მოჰყვა ზაპოროჟიეში. ინფორმაციას ადგილობრივი ხელისუფლება ავრცელებს. რუსეთის თავდაცვა ირწმუნება, რომ ერთ ღამეში უკრაინის 87 სამხედრო ობიექტი გაანადგურა. ოკუპანტებს კვლავ ბლოკადაში ხალხ აზოვსტალის ქარხანაში გამაგრებული აზოვის ბატალიონი. ტერორისტული საფრთხის წითელი დონეა გამოცხადებული დნესტრის პირეთის არაღიარებულ რესპუბლიკაში, მოლდოვის კონფლიქტურ რეგიონში, რომელიც უკრაინას ესაზღვრება. დღეს დილით საკომუნიკაციო ორი ანძა ააფეთქეს. გუშინკი ქალაქ ტირასპოლის მახლობლად აფეთქება მოხდა სამხედრო უწყების შენობასთან. ვითარების დაძაბვის გამო მოლდოვის პრეზიდენტმა უშიშროების საბჭო შეკრიბა. კრემლში უკვე განაცხადეს, რომ სიტუაციას ყურადღებით აკვირდებიან. რუსეთის საგარეო უწყებაში კი განმარტეს, რომ რუსეთს სურს თავიდან აიცილოს მოვლენების ისეთი განვითარება, როდესაც მას დნესტრის რეჩი კონფლიქტში ჩარევა მოუწევს. უკავშირდება თუ არა მომხდარი უკრაინაში ომს ჯერ უცნობია, თუმცა კიევში იხსენებენ, რომ რამდენიმე დღის წინ რუსეთის ცენტრალური ოლქის სარდალმა უკრაინის სამხრეთის აღება და რუსული ჯარებისთვის არაღიარებულ დნესტრის პირეთამდე სახმელეთო დერეფნის გახსნა დაანონსა. რუსული არმია უკრაინის აღმოსავლეთ ნაწილს ისევ ინტენსიურად უტევს. ყველაზე ცხელი წერტილებია პოპასნოე, რუბეჟნოე და იზიუმი. ოკუპანტები ისევ უტევენ ხარკოვის ოლქს. რუსული არმია ამ დრომდე ბომბავს მარიუპოლში აზოვსტალს, სადაც აზოვის ბატალიონის მებრძოლები არიან გამაგრებულნი. აზოვსტალს მშვიდობიანი მოსახლეობაც თავსაფარებს. მათ გაყვანაზე ამ დრომდე ვერ შეთანხმდა მოსკოვი და კიევი. რუს ოკუპანტებს სარაკეტო იერიში მიაქვს ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის სიახლოვესაც, სადაც 7 ბირთვული ობიექტია განთავსებული. დასავლეთი უკვე მეორე თვეა ცდილობს აიძულოს მოსკოვი უკრაინაში ომი შეწყვიტოს. ამ მიზნით დღეს რუსეთში გაეროს გენერალური მდივანი ჩავიდა. The complex situation in Ukraine. უკრაინაში რთული ვითარება, ჩვენ დაინტერესებული ვართ გამონახოთ ეფექტიანი დიალოგისთვის საჭირო გზები და რაც შეიძლება სწრაფად შევქმნათ ცეცხლის შეწყვეტისთვის საჭირო პირობები. შევქმნათ გარემო, რომ ყველაფერი მშვიდობიანად მოგვარდეს.
Gairos generalul Mdivanta Shekhvedraze Rusetis Sagareo Sakmeta ministrma ar gamoricxa rom kshieiaregebuli konflikti Ukrainis sazgrobs gastdes. Manamde ki Lavrova ceclze naftis daskhma uzoda dasavletis mkhridan Ukrainistvis iaragis mitsodebas da birtuli omit kidev ertkhl daimukhra. Saptxe serioziulia is realuria da ar sheidzleba misi arasatanadot shepaseba. Mi ar visaubrebdi rom akhla rodesats riski martlat zalze darsebitia. Es riski khelonurad gaizardos. Amis msurveli ki chota ar aris. Chven aravit ar shemtkhovashi ar unda davushvat mesame msoplio omi. Sored am kontekstshi ganvikhilavt Zelenskisa da misi gundis mudmi provokatsieebs, romlebits itkhoven lamis NATO-s jarebis shekhvanas Ukrainis khelisuflebis dasatsavat da qvela qoveltvis ambobs. Rom isini misemen Ukrainas sheiaragebas, rats ratkma unda aseve tsetsxs naotsasxams. Mat surtam sheiaragebis mitsodebit aizulon ukrainelebi, eomon rusets bolo jaris katsamde. Ogond es konflikti upro ditkhans gagrzeldes da rogorc isini medoneben, ruseti amit upro da upro dazaraldes. Kremlis birtul mukharebs ukve pasukhobs didi britaneti da aptkhilebs Moskovs rom birtul pasukhze ukan artaixebs. NATO birtuli alianssia. Britaneti, Sheertebuli Shtatebi da Saprangeti ploben birtuli araghs da pirvel rikhshi soret es unda iqos Putinistvis shemagavebeli garemoeba rom ar gamoiqenos birtuli araghi. Britaneti sheiaragebuli tsalebis ministri ki upro shors midis da atskhadebs rom Ukrainas Londoni iaragit kvavats daekhmareba. Kiev sheuzlia es iaraghi kontrshetevistvis gamoiqenos. Faktia rom Ukrainas suverenuli sakhmtsipoa romelits mshvidobiana tskhorobda tavis sazghrebshi. Sva kveqanam ki gadaqvita daerghuia es sazghrebi da ik 130000-iani jari sheiqvana. Daiqo mi Ukrainasa da Ruset choris. Omshi ki Ukrainas shirdeba Ierishi miitanos mutsinaghmdegeze da dartqas misi logistikis khas. Satsovis Marax iaraghis satsqobs, sruliad legitimuria Ukrainistvis samizne iqos Rusetis territoriis sighrme, rata daarghvios logistika Ukrainul mitsaze sigdilisa da khotsvashletis shesatsqvedat. Ukrainistvis samkhedro dakhmarebis sakitxs dges Germaniashi Ramsteinis samkhedro bazaze NATO-sa da Evrokavshiris 40 kveqnis tavdatsvis ministrebi ganikhilaven. Shtatebis tavdatsvis mdivanma ukve ganatskhada rom sakmaris iaraghit Ukrainas omis mogeba sheuzlia. Ucraina მტკიცეც წამს რომ გამარჯვებს, ასევე ვფიქრობთ ყველანი, ვინც აქ ვართ. Უკრაინას გამარჯვებისთვის დღეს ჩვენი დახმარება სჭირდება და მას ჩვენი დახმარება დასჭირდება ომის დასრულების შემდეგაც. Როგორც პრეზიდენტი ბაიდენი ამბობს, უსაფრთხოებაში ჩვენი მხარდაჭერა პირდაპირ მიმართულია თავისუფლების წინახაზე მყოფი უშიშარი და გამოცდილი უკრაინელი ჯარისკაცებისკენ. Ჩემო უკრაინელო მეგობრებო, ჩვენ ვიცით იმ ტვირთის სიმძიმე, რასაც თქვენ ატარებთ და თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ყველა ჩვენგანი მხარს გიჭერთ. Სწორედ ამიტომ ვართ დღეს აქ, რათა გავაძლიეროთ უკრაინული დემოკრატიის არსენალი. Უკვე ცნობილია, რომ გერმანია უკრაინას საზენიტო კომპლექსებს მიაწვდის. Კიდევ რა სახის სამხედრო დახმარებას მიიღებს უკრაინა, თავდაცვის მინისტრები დახურულ კარს მიღმა შეთანხმდებიან. Premier-ministri Qazakhetis delegatsias shekhvda, romelsats khelmsxvanelobs Qazakhetis prezidenti spetsialuri tsarmomadgneli sagareo sakitkhebshi mkharaebma Sakartvelos da Qazakhets choris arsebuli partneruli urtiertobebi ganikhiles da samamavlo tanapshomlobis perspektivebze imschiles. Ganzakutrebuli quratgeba gamakhulda savajro ekonomikur tanapshomlobaze da am kontekstshi khazi gaisva Qazakhets Sakartvelos mtavrobata choris ekonomikuri komissis me11-es khdomis mishnolobas, romelits uakhloes periodshi Tbilisshi gaimarteba. Generalul procuraturașii uahloes mamavalși procurorebizgan da gamomძიებლებისგან შემდგარი სპეციალური დანაყოფი შეიქმნება, რაც კიბერდანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლისთვის ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯია. Ამის შესახებ ირაკლი შოთაძე გენერალურ პროკურატურაში ციფრული გამოძიების სპეციალური ლიცენზირებული პროგრამის და მასთან დაკავშირებული საჭირო ტექნიკური აღჭურვილობის გადაცემის ღონისძიებაზე განაცხადა. Ტექნიკური აღჭურვილობა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ გენერალურ პროკურატურას, შინაგან საქმეთა სამინისტროს და ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს გადასცა. Nishnelovania samartal damtsvebi aghchurulni iqvnen kiberdanashaulis gamodziebistvis saciro tanamedrove teknikur sashualebebit, radgan am danashaulze strafi da tsarmatebuli reagireba sul upro aktualuri xteba. Amitom teknikuri sashualebebi da programa, romelis Amerikis Sheertebuli Shtatebis saelchom gadmoktsa ikneba efektiani instrumenti gamodzieblebis da prokurorebistvis kiberdanashaulze da elektronul mtkitsebulebebze mushaobis kutkhit. The US Embassy is proud Amerikis Sheertebuli Shtatebis saelcho mokharulia rom monatsile oba miigo kiberdanashaultan brzolis danergvis natsilshi spetsialuri teknikuri aghchurviloba sakartvelos samartaldamtsav uzghebebs shesadzleblobas mistsems uketebrzolos iset mashtabur danashaults rogorits kiberdanashaulia.
infrastructurii saministros municipaluri gavintarebis fondi UEFA-s 21 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატის საქართველოში ღირსეულად ჩასატარებლა თბილისში, საგურამოში, ქუთაისში, წყალტუბოში, ქობულეთსა და ბათუმში სპორტული ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია მოწყობას იწყებს მთავრობის ხდობის დასრულების შემდეგ. ინფრასტრუქტურის მინისტრმა განაცხადა, რომ ჩემპიონატისთვის არსებულის გარდა საერთო ჯამში 12 ინფრასტრუქტურული ობიექტი მოეწყობა. Ეს არის ყველაზე პრესტიჟული სანაკრებო ჩემპიონატი ახალგაზრდებში, რომელიც საქართველოში სამ ქალაქში გამართება თამაშები რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი ჩაერთვება შესაბამისი სტადიონების რეაბილიტაციაში და ასევე ახალი სტადიონების მშენებლობაში, რომელზეც დაახლოებით 100 მილიონი ლარი არის გათვალისწინებული სამუშაოები. Წელსვე დაიწყება, რათა მომდევნო წელს უკვე საწყობნაში იყოს. ჩვენ ამაზე ვერ და არ ვამბობთ უარს და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხატო ბატონ ირაკლი ქარსელაძეს პირადად, მის თელს გუნდს და მუნიციპალური განვითარების ფონდს, რომელიც მოკლე ვადებში ამ პროექტს შეეჭიდა და თუკი ყველაფერი კარგად ჩაივლის და ისინი შეძლებენ, რომ ის ძიმე მდგომარეობაში მყოფი ფეხბურთის ინფრასტრუქტურა, რომელიც ეროვნული ფედერაციისა და ზოგ შემთხვევაში მუნიციპალიტეტების ბალანსია, რეკონსტრუქცია, რეაბილიტაცია ჩაუტარონ, თქვენ გაისათ უკვე ივნისში იხილავთ ძალიან მნიშვნელოვან ევროპის ჩემპიონატს ახალგაზრდებს შორის. Цифрული ტრანსფორმაციის კონცეპტუალური მოდელი საქართველოსთვის. Ამ თემაზე ეკონომიკის სამინისტროს ეროვნულ ბანკსა და მესამე სექტორს შორის შეხვედრა გაიმართა. Მხარეებმა ახალ გამოწვევებზე და მათი დაძლევის გზებზე იმსჯელეს, მათ შორის საჯარო და კერძო სექტორში ელექტრონული სერვისების გაუმჯობესებაზე. ღონისძიებაზე აღინიშნა, რომ ფინანსური ტექნოლოგიებისა და საჯარო სერვისების გაციფრულება ქვეყნის ეკონომიკური გუნდისთვის პრიორიტეტია. Ციფრული ტრანსფორმაცია ნამდვილად წარმოადგენს ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს საქართველოს მთავრობის. ეს არის ძალიან კომპლექსური საკითხი, რომელიც მოიცავს როგორც სახელმწიფო სერვისების, ასევე ბიზნეს სექტორის გაციფრულებას, პოლიტიკის განსაზღვრას, საგადასახადო რეჟიმის განსაზღვრას, კადრების მიმართულებით სახელმწიფო ჩართულობას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ის დიალოგი, რომელიც, რა თქმა უნდა, დაწყებულია უკვე დიდი ხნის განმავლობაში, თუმცა იძენს უფრო მეტად, ასე ვთქვათ, აკადემიურ და სისტემურ ხასიათს. Ვხედავთ, რომ დღეს წამყვანი ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორი ტექნოლოგიები, როგორც ომის დროს, ასევე მშვიდობის დროს, და ძალიან მნიშვნელოვანია არსებობდეს შეჯერებული ხედვა საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლების ამ მიმართულებით. Დიალოგი იყოს სწორედ ამ მიმართულებით, რა შეიძლება გაკეთდეს, რა გამოწვევებია. დღევანდელი ღონისძიება ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ კარგად მოხდეს გაციფრულების პოლიტიკის კოორდინაცია არამხოლოდ ეროვნულ ბანკსა და მთავრობას შორის, არამედ საჯარო სექტორსა და კერძო სექტორს შორის. ციფრული ტრანსფორმაციის იდეა ეს არ არის ისეთი იდეა, რომელიც შეიძლება ვიწროთ ერთმა ორგანიზაციამ განახორციელოს. აქ მნიშვნელოვანია სხვადასხვა ორგანიზაციების, მათ შორის კერძო სექტორის აქტიური ჩართულობა და უნდა არსებობდეს საერთო ხედვა, რომელსაც განვახორციელებთ. ახლა კი რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ იმედის ეთერს გააგრძელებს ნათია სორდია სტუმრებთან ერთად. მე კიდემ შეხვდებით. დაგველოდო ჩვენ მალე ვბრუნდებით. Ქრონიკა კლუბ პირდაპირ ეთერშია სტუმრებთან ერთად. სოზარ სუბარი საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გვერდება პარლამენტიდან. მოგესალმებით, ბატონ სოზარ. მოგესალმებით, მოესალმებით თქვენს მაყურებელს და გილოცავთ ყველა საუდიომას ღმერთმა ქნას, რომ მშვიდობა იყოს ჩვენს ქვეყანაშიც და უკრაინაშიც და მთელ მსოფლიოშიც. გილოცავთ ჩვენც. ბატონ სოზარ, ფარული აუდიო ჩანაწერი, თემა, რომელიც ოპოზიციისთვის გახდა კიდევ ერთი საბაბი, რომ სახელისუფლებო გუნდი რუსეთთან კონტაქტებში და საბოლოოდ რუსეთის მხარდაჭერაში დაგადანაშაულოთ. მოუსმინეთ განცხადებები მართველი გუნდის ლიდერებისგან ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა ზეპირი განცხადებები, როგორც ჩანს, ბრალდებების ავტორებისთვის საკმარისი არ არის ხოლმე. როგორი უნდა იყოს პასუხი თქვენი მხრიდან, რომ ეს ბრალდებები არ აღმოჩნდეს დამაჯერებელი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე განსაკუთრებით ქვეყნის გარეთ, ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოებისთვის, მით უფრო რომ სწორედ ამ ჩანაწერის გავრცელებას მოყვა მოთხოვნა დავით არახამიას ავტორობით, დაუწესონ სანქციები ბიძინა ივანიშვილს.
Rusa arahami axene, rusa chanat ereb zola parakop tarsheileba, zogadat kartul, ucrainul, urtiertobebis, talen sa intereso moment, sa intereso chiar, ragața utsnaur, racurși vitarde bahomes, urtiertobebida. Tu sad gadis holme, aesuari, sadari zaglistavi damarhuli, și eleba sloren trezca urțele bulcianat, eredan gamaș, da colazem capiot. Sadat Gheorghi Paramidze, naționalul Mozrobi, certeti liderii, ambopsuroari, axpotebuli, mitiro. Ucrainis elchis movalebis shemsrulebulma sakartvelos jubatonma Kasianovma sakartvelos madloba gadaukhada im dakhmarebistvis ratsats kartuli sakhamtsipo da kartveli khalkhi utsels Ukrainas im tanadgomistvis ratsats chven Ukrainis mimart vichent da ai amit axshpotebuli Paramidze ambobs ro sheazuxebs mtels kveqanas mat choris Arakhamias mat choris sagareo sakartvelos samistros da autsileblad moetkhoveba amis gamo pasukhi Kasia Baton Kasianovs. Ai saris is martlam truli damokidebuli ba sakutare kveqnes mimart. Ai sari mizezi ris gamoz Batoni Arakhami aketebs asets aramegobrul ki ara pirdapir uitkvim trul ganzkhadebebs sakartvelos mimart da ai saris sruliad miughebeli rakursi chveni urtiertobebis rats chvens martla istoriul zvobas da im saerto kontekst romelshits chven vimqopebi da ekhla ragats ai am zalin tsud da shav chtils Pens. La ce e heba, im ganshade bas, im ganshade bas chiar, im chanatere, psum lepzet, tkani la paraget, ai daușo, terticu titru, oala perii care simartle. La ragat, svaceru, savaceru, urtirtu webziari la paraget. Daușo, tasia, mere, tkatak ra, vinras, hedau samaši, miurebels, am kwekni stuis, am rauci. Magram, opoziții stuis, am chanatere. Tu am chanat să risc avut într-o bădătgen. Unde da interesant tu arăși să vom susține bemis. Am chanat să risc avut într-o bădătgenit modul să dau îți cap. Iți xas. Da, tu că agmăcite ba romes chanat să rinam duilia rășet flis es modul ba. Magali te opoziției tuis. Aștepti să interesat detalii agmăcinda. Am chanat să risc premier ministris. Xene bădă mat tres premier ministris da bare băt mai îți xas parlamentii. Modi. Tavidan vreo tema da vam taurot samartal dam saubtan da kavshirebit. Samartal dam saubis da intereseba itsqeba im shemtkhovashi tuki rame danashauze ari laparagi an meore shemtkhovashi tuki autenturoba dadgenilia da vitsit rom es ukanono dari mopovebuli. Ekha chanatserši shigi shinarshi ro shevidet erti tsuti daushvat ro es autenturia shinarsis mikhedvit ak samartal damtsavebis tema saertod ar ari da ver ikneba ertaderti radze cheleba gadaitsqos gamozeba am shemtkhovashi ramdenat kanonierad ari vismier ari mopovebuli da asi shemdeg sva samartal damtsavebs ak araperi are echebat, rachie echeba, opoziții scanți HDB, opoziții scanți HDB, mati da bare bebi, martla neclebat s-a interesat, dar am luat dar oapire ptro, mati cuvaze, ce viarută, mati cuvaze, martot cu echanatorem. Mati cuvaze rogueul, echa didihnisti nomși, ceatreul lui Knebodit, da, izrați hteba, buceași, irpenși, Mariupol și da, scoacala chepși, Kneboda, zugdici, gorși, cutaiși, tbiliși, da, scoagan, da, scoagan, batumși. Da, ganscovit ucrainis, ganzusta, da, cirari, neclebi sakartolo teritoriei ucrainis, gan, da, sakartolos teritoria, da, ahlebi, samge, rotchirmeti teritoria, ucuetresari, gadakceuli, saomar, poligona, da, esari teritoria, s-a dat sakartolos, da, ahlebi, tase, rotchirmeti, musahleuba. Schorob, s-ar ambob, cleanul ucrainii, s-ar mosahle obazeda. Și s-ar bami s-ar dorot, ar movit ginut, israci khteba, s-ar cartul de gan meu rebuliko, s-ar cartul ucu ehneboda, cleanul ocupire bulika, ar cartul scam alo bașima. Grame sunt, da, s-am suharut, ce opoziția asta, amas ruarua ketept, da, amas ardaușup, ce naravitar și tcoaji, aia amas arbupati obenda, amituari arun, mi-a dat Trobași da, mudmio, ce n-am zolași arian, magram. Asta e de ubadruki metode, pentru că gurița aria am chanat arii de anagasa scandalii, șec, n-ai sine vermia, ce avem, aviat miza asta. Sakartvelos mosahleoba, tu rați picrop, sam cola perze da, visuci erzcarți, cargat gamucinda, zusta de rti twistin, twista sa și ufrosori, ce atare buli arcione, pentru că desați patum și orgirme tihmami igo, kartvelos nevis candidat ma, vidre, ca ertiane buli opoziții, candidat ma, holo. Rusăvșii s-a dat practicul de opoziție, moții n-am negiar. Cau da, mi-am credea odi mi s-a răsit. U concurentul ar ce nebii co. U promet i-am obțevili movida, vedeți ce o lebriu modis colme. Mitoro, halchmaicis, și dobis pasida, halchmaicis,
vin ar da ușeb să am cuvânașii omsta, cuvânis chelmeore ocupația să. Ai omis 600 zlo, omși 600 zlo chartuaze. Podișe, merero vin mi-ar momegaos chelmeore ocupația ze, mai zgavas toreb cuvânis im danarceni națilis ocupația zromelit să. Postore de am temas, am temis contextii cei zle ba gavixin, nu ta arest oviciz ganz xade ba, meore prontis gaceni 600 zlo blobaze, dasmulik itxuz pasuhadrom gazza, ma nertefti gadat semis, am cuvânsrom sacartul, xamzganelo. Ba ararism mzad aseti gadat qotile ba bistuis da amis gaketeba sheizlo saakashvils magra ara dghevandel khamzghanelobas es ganzkhadeba rogor aghikvit rogor tkveni pozitsiis dasturi rom saakashvils da natsionalur mozdraobas da natsionalur mozdraoba aris omis partia arasats vismet kartuli otsnabis khridan tu rogor morigi saqveduri ukrainis khelisuflebisgan sakartvelos khelisuflebis misamartit Aristovicis განცხადება ასახსიახლე არ ყოფილა, იმიტომ რომ დაახლოებით ერთი წუთის წინ ბატონმა დანილოვმა, ეს არის უკრაინის უშიშროების საბჭოს ხელმძღვანელი, პირდაპირ გააკეთა ზუსტად იგივე განცხადება, რომ მათი სურვილი და გარკვეულწილად მიზანი იყო და არის, რომ საქართველო და მოლდოვა ჩართულიყვნენ ამ ომში, სხვათაშორის პოლონეთის გახსნა ამ კონტექსტში, იმიტომ რომ მეორე ფრონტის გახსნა, მესამე ფრონტის გახსნა Este aici sau da, ძალიან ბევრი ucrainelii care este băuși și tot ce este, dar le-am băuri să poste ca să fie. Arestovici, Arestovici, am de mi-u divard, Arestovici, formulire bași, susta de ghivia, șinar se ghivia, ubralo, Arestovici m-au programat șetopa, au gaxne apucalebi, dar pirdabil cu arom, საკაშვილი რო ყოფილიყო საქართველოს ომში იქნებოდა ჩართული და ჩვენი ხელისუფლება ომისთვის მზად არ არის. დიახ, ჩვენი მთავარი მიზანი არის და შეიძლება იყოს ყველაზე ეგზისტენციური გამოწვევა რაც უდგას ახლა საქართველოს ხელისუფლებას, ქართული ოცნების ხელისუფლებას, ეს არის ის რომ საქართველოს უნდა ავარიდოთ ეს ომი, რომელშიც ასე მიგვითრევს ჩვენი ოპოზიცია და ჩვენი ვითომ კეთილმოსურნეები ქვეყნის გარეთ და ესენი არ არიან მხოლოდ უკრაინაში ვიხსენებ ხოლმე ასეთ დროს ბატონი ილევესის ესტონეთის ყოფილი პრეზიდენტის განცხადებას, რომელიც ასევე ღიად მოგვიწოდებდა ომში ჩართვისკენ. აი ეს არის ასეთი არამეგობრული დამოკიდებულება საქართველოს მიმართ. და არესტოვიჩის განცხადებას როცა ვისმენდი, არ მინდა ახლა რაღაც სპეკულაციებში წავიდე, მაგრამ რატომღაც გამახსენდა, რომ ნეტა მართლა ხო არის ცოდა რაღაცა რო მსგავსი რამ იგეგმებოდა და იწყებოდა, როდესაც მიხეილ სააკაშვილი საქართველოში წამოვიდა, თქვა ერთი წლის წინ თუ ნახევარი წლის წინ, ან კიდე უფრო შორს თუ წავალთ სპეკულაციებში, შეიძლება ისიც გავიხსენოთ, რომ ვინც სააკაშვილის ეს არაჟნებთან ერთად საქართველოში შემოპარვის ორგანიზება მოახდინა და ამით დაარღვია როგორც საქართველოს კანონმდებლობა, ისე უკრაინის კანონმდებლობა, გია ლორთქიფანიძეს გულისხმობ, რომელიც ძებნილი იყო საქართველოში მანამდე, იგივე 26 აპრილს ჩადენილი მძიმე დანაშაულებისთვის. სწორედ ამიტომ ხო არ მოხდა მისი დაწინაურება და მაღალ თანამდებობაზე დანიშნა. Ну, მესმის რომ სპეკულაციებია, მაგრამ ძალაუნებურად ასეთი კითხვები გიჩნდება ადამიანს და ძალიან ცუდ დასკვნებამდე მივალთ აი ამ კითხვებს თუ გავწუდებით, გავხვებით. ამიტომაც უბრალოდ მართლა მინდა კიდე ერთხელ გვერდში დგომა დავაფიქსირო გმირ უკრაინელ ხალხს და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მათ უგვერდში ვიდგეთ, მაგრამ ეს არ მოხდება ომში ჩართვის ხარჯზე. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონ სოზარ სუბარი. იყო ჩვენი სტუმარი, საუბარს განვაგრძობთ საპარლამენტო უმრავლესობის წევრთან გიორგი ამილახვართან. მოგესალმებით ბატონ გიორგი. Განვაგრძოთ იმ თემაზე საუბარი, რაზეც ბატონ სოზართან საუბრობდით. ის განხილვის თემა უკრაინა საქართველოს ურთიერთობა და უკრაინაში მიმდინარე ომის კონტექსტში ჩვენი ქვეყნის პოზიცია კიევშიც, თბილისშიც. Რატომ გაიხსნა ახალი ფრონტი ამ მიმართულებით იმის შემდეგ, როცა ვნახეთ მეტნაკლებად დაძაბული და გაურკვეველი ურთიერთობის მოგვარების მცდელობები ორივე მხრიდან? Ურთიერთობის დაძაბვის მსურველთა ძალისხმევა უფრო შედეგიანი აღმოჩნდა, ვიდრე ხელისუფლების მცდელობა ეს უხერხულებები კიევთან დაერეგულირებინა. მთელი სამწუხაროდ მე ძალიან მარტივ ენაზე მინდა ახლა ვისაუბრო, რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის შიდა პოლიტიკური ასე ვთქვათ პროცესების გარდა მარტივად იყოს ეს პროცესები გასაგები. წარმოიდგინეთ ქვეყანა, რომელიც ძალიან დიდ აგრესორთან იმყოფება ახლა საომარ მოქმედებებში, უკვე ორი თვე გავიდა, ხო, უკვე ამ პროცესში იმყოფება. ფაქტიურად არ გასულა ერთი კვირაც კი, ნუ რაღაცა მონაკვეთი, რომ საქართველო
Ucrainis დღის წესრიგში არ ყოფილიყო ასე ვთქვათ ძალიან top listში, აი ასე ვიტყოდი, top news-ებში, მაშინ როდესაც ქვეყანა იბრძვის რუსეთს. Ну, თავიდან ცოტა ეს ანომალიურად გვეჩვენებოდა, ვაბრალებდით გარკვეულ ემოციურ, ასე ვთქვათ, ან სხვადასხვა შესაძლოა პიროვნულ დამოკიდებულებებს ერთეული სახელმწიფო წარმომადგენლებისგან, უკრაინის წარმომადგენლებს, უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლებს გულისხმობ, მაგრამ შემდგომ უკვე ძალიან ნათელი გახდა სამწუხაროდ, რომ ამან მიიღო სერიული ხასიათი და ბუნებრივია, ვინ-ვინ თუ არა ამ პროცესს საქართველოში, ესე იგი წინ უძღოდა და ჩართული იყო ნაციონალური მოძრაობა და მასთან დაკავშირებული სატელიტური პარტიები და მასთან პირდაპირ დაკავშირებული მედია საშუალებები. ესე იგი, მთელი ამ ხნის განმავლობაში, რასაც ჩვენ საუბრობდით საზოგადოებას, ვაწვდით ინფორმაციას, რომ ეს იყო მართული პროცესი, აი კიდევ ერთხელ, აი უკვე დღევანდელი და გუშინდელი განცხადებებით დადასტურდა და რას გულისხმობთ? Mașin როდესაც წარმოიდგინეთ საქართველო და ეს არ არის მხოლოდ ქართული ოცნება ან საქართველოს ხელისუფლება. Ეს არის ჩვენი მოქალაქეები, მოსახლეობა მთლიანად, როგორი სოლიდარულია უკრაინის მიმართ, როგორი ჰუმანიტარული მხარდაჭერა მიდის, როგორ პატრონობთ ჩვენ უკრაინელებს, მათ შვილებს და მთლიანად უკრაინულ ადამიანებს, ვინც ახლა საქართველოში იმყოფებიან, იქნება ეს განათლების სერვისები, სოციალური მხარდაჭერა, ჯანმრთელობის მხარდაჭერა და ასე შემდეგ, მაშინ როდესაც საქართველოს ხელთ არსებულ ყველა პოლიტიკურ ბერკეტს ვიყენებთ საერთაშორისო ასპარეზზე, აი როგორ შეიძლება, მე არ მესმის უბრალოდ და ამას რიტორიკულად საზოგადოების გასაგონად ვამბობ, როგორ შეიძლება აი ამის ფონზე შენ საქართველოს ზდებდე ბრალს, რომ ის არ გიდგას შენ გვერდში, შენ საქართველოს ზდებდე ბრალს, რომ თითქოს რაღაცა შავი ხვრელი აქ გაჩენილი, რომელიც ეხმარება რუსეთს თავი აარიდოს სანქციებზე და ძალიან რეპუტაბელური მაღალი ეშელონებიდან გაკეთებულ განცხადებებს აკეთებდე აბსოლუტურად უარგუმენტოდ და აბსოლუტურად უაპელაციოდ. Გარდა იმისა, რომ ეს ძალიან დიდ გულისწუხილს იწვევს, ვინაიდან ჩვენ თქვენ გეხმარებით და თქვენ ასეთ ბრალდებებს გვიყენებთ, ჩვენ ამას რა თქმა უნდა ვეკიდებოდით მაინც ივფრთხილით და შეგნებით. სხვათა შორის დღესაც ასე ვაპირებთ და ასე გაგრძელდება, რომ რაც შეიძლება მალე დამთავრდეს. Სწორედ ამას გაუსვა დღეს ხაზი ქართული ოცნების თავმჯდომარემაც, რომ აი არახამიას ფაქტორზე საუბრისას, რომ დადგება დრო და საზოგადოება შეიტყობს მეტს მის შესახებ. არ არის ამის დრო, ბატონ გიორგი. მითუმეტეს თუ კი ამბობთ, რომ უკრაინის ხელისუფლებაში ცალკეული პირები მიყვებიან ნაციონალური მოძრაობის ხაზს, სწორედ მათ ინტერესებში შედის ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის დაძაბვა და ორი ქვეყნის კეთილმეზობლურ, კეთილმეგობრულ ურთიერთობაში პრობლემების შექმნა. ორი ქვეყნის ურთიერთობის გაფუჭება და ქვეყნის იმიჯის შელახვა ღირს იმად, რომ ომის დასრულებამდე დაიცადოთ და მერე გაამჟღავნოთ ის, რის გამჟღავნებასაც აანონსებთ და რაც შეიძლება მნიშვნელოვანი ინფორმაცია იყოს. Მესმის აბსოლუტურად სწორ კონტექსტში ჩამოაყალიბეთ თქვენი კითხვა და პრინციპში აქითკენ მიმყავდა ჩემი საუბარიც. იცით რა არის? Politicis მიღმა ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში ასია ქართულ ოცნებას და ჩვენი გუნდის ნებისმიერ წევრს გულისხმობ. Გაცილებით მაღლა დგას გარკვეული ღირებულებები, გარკვეული ფაქტორები, ვიდრე ეს არის პოლიტიკა. Და რა უნდა იყოს ისეთი განსაცდელი ამაზე მეტი, რაც დღეს უკრაინას უდგას? Თან ვინ-ვინ ჩვენ ეს ჩვენ თავზე გვა გამოცდილი 2008-ში და ჩვენს ჩვენი ქვეყნის 20%-იც აქვს იმ ქვეყანას ოკუპირებული, რომელიც ახლა რუსეთი უკრაინის წინააღმდეგ ფართომასშტაბიან ომს აწარმოებს. აი როგორ არის ეს ის და ამიტომ ჩვენ ძალიან ვფრთხილობთ ახლაც, რომ არ გვინდა ბოლომდე შევიდეთ აი ამ დიალოგში და დაპირისპირებაში, ვინაიდან ახლა სხვა განსაცდელია, მაგრამ ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდით ნებისმიერმა წარმომადგენლებთან. უკვე თვითლუსტრაციაც დაიწყეს, არისტოვიჩის განცხადება უკვე იმის დადასტურება იყო, რასაც ქართული ოცნება პირველივე დღიდან იძახდა, რომ თავარი ამოცანა სამწუხაროდ ერთეული წარმომადგენლების, რომელიც ჩვენ დარწმუნებული ვართ ნაწილობრივ ეს ნაციონალური მოძრაობის მიერ არის ინსპირირებული და პროვოცირებული, დღესაც რჩება, რომ საქართველო ჩაება ომში.
ბატონებო, ეს არ გამოვა, არ გამოვა რატომ? იმიტომ რომ აქ არ არის ქართული ოცნების პოზიცია, ეს არის საქართველოს მოქალაქეების, ჩვენი მოსახლეობის გადაწყვეტილება, მტკიცე უყევინება, რომ ამ ქვეყანაში უნდა იყოს მშვიდობა და ნაციონალურ მოძრაობას თავის მცირე რიცხოვანი ამორჩევლებით თუ მხარდამჭერებით ვერ ექნება ამ პროცესზე გავლენა. ამიტომ ქართული ოცნება, რომელიც დღეს წარმოადგენს ქართველ ხალხს და იგი უმრავლესობით არის, დიახ, ქართველი ხალხის უმრავლესობის გადაწყვეტილებით არის სახელისუფლებო წრეებში და ყველა შტოში, ამიტომ ჩვენ უნდა აღვასრულოთ ეს ნება და დავიცვათ ეს ქვეყანა ომისგან. ომში ჩართვა არ იქნება. აი ეს არის მთავარი ამოცანა, რომელსაც ვერც ნაციონალურმა მოძრაობამ და ვერც სამწუხაროდ გარეძალებმა ვერ მიაღწიეს და ყოველ ჯერზე, აი თუ დააკვირდებით, პროვოცირება დაიწყება. აი მაგალითად ამის ნათელი დადასტურება იყო გუშინეს ეგრეთ წოდებული ვიდეო, რომელიც ჩანაწერი გამოაგდეს და შემდგომ უკვე აი ჯაჭვის ასე ვთქვათ ეფექტით იქ უკვე ნახეთ არახამიას განცხადება, შემდგომ იყო აგერ არესტოვიჩის განცხადება, გუშინ მთელი დღე მათთან პირდაპირ დაკავშირებული მედია საშუალებები მზად იყვნენ, ეს ვითომ ექსპერტები, რომ აი ეს რაღაცა ტალღა აეციათ, მაგრამ საზოგადოება ამას ხომ ყველაფერს ხედავს. მოდი დავანებოთ თავის ავთენტური არის თუ არ არის. აი ძალიან კიდევ ერთ ძალიან დასაფიქრებელ მარტივ კითხვას დავსვამ. როდესაც დაზვერვის სამსახურმა დასდო საქართველოს უკრაინის დაზვერვის სამსახურს გულისხმობ ბრალი, რომ თითქოს აქ არის რაღაც შავი ხვრელი. და მერე ჩვენმა უსაფრთხოების სამსახურებმა, ჩვენ პოლიტიკოსები პირდაპირ ვითხოვდით კონკრეტულ მტკიცებულებებს, ფაქტებს, ან მიგვითითეთ რომელი ქვეყნიდან, მესამე ქვეყნიდან, რა სრული დუმილი, ხომ? ეს რისი დასტურია? აი მაშინ მოდით ახლა, თუ ეს ჩანაწერი არის ავთენტური და მთლიანად აგებულია ნარატივი, რომ ესე იგი საქართველო რაღაცა დოზით გახდა კორიდორი ეგრეთ წოდებული სანქციების აცილების, აი ამხელა სპეცსამსახურები თუ არის ამ პროცესში ჩართული? ერთი მცირე მტკიცებულების მოპოვება, ან ფაქტის, ან რაღაცა ტვირთის გადაზიდვის, ან საზღვრის კვეთის, ან რაღაცა ვიდეო ჩანაწერი, ან ხმოვანი თუნდაც, აი რატომ ვერ მოიძებნა, ან რით ვერ მოხდა ამის დაფიქსირება, თუ საქართველო არის ესეთი სანქციების არიდების კორიდორი? გასაგებია ბატონო, საქმეც ამაშია, მეგობრებო, დავასრულე ფორწინადადებას ჩვენის ნებართვით, რომ მოქალაქეებმა კარგად გაიგონ, საქმეც ამაშია, რომ მსგავსი არაფერი არ არსებობს. ეს არის უბრალოდ გამოგდებული, ასე ვთქვათ, ფარად შინაარსი თითქოს ეს არის, მაგრამ აქ თავი არის, რომ დაზიანდეს საქართველო, დაზიანდეს მისი ხელისუფლება და რაიმე ფორმით მეორე ფრონტი გაიხსნა საქართველოში. აი ეს არის თავი ნარატივი. მადლობა სამწუხაროდ ვერ განვაგრძობ საუბარს, გველოდება შემდეგი სტუმარი. დიდი მადლობა, გიორგი ამილახვარი იყო ჩვენი სტუმარი და განვაგრძობ საუბარს ჯანდაცვის მინისტრთან, ზურაბ აზარაშვილთან. მოგესალმებით ბატონ ზურაბ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემოყვარეს. რადგან თქვენი უწყების დასახელება იწყება ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა თემით, მოდით ამ საკითხით დავიწყოთ საუბარი დევნილების თემატიკით. პრემიერ-მინისტრმა თავად დაანონსა, რომ მთავრობა იწყებს მასშტაბურ პროექტს დევნილი მოსახლეობის ბინით უზრუნველყოფის მიზნით. რა შედეგზეა გათვლილი პროექტი? რა სელით 64 წელიწადში? მასშტაბური მშენებლობის პროგრამა რამდენი შეამცირებს იმ პასუხისმგებლობას, რაც აქვს სახელმწიფოს საკუთარი დევნილი მოქალაქეების წინაშე? დიახ, მოგეხსენებათ, ჯამში 95,000-მდე დევნილის ბინით უზრუნველყოფის ვალდებულება ჰქონდა. აქედან დაახლოებით 90% შესრულებულია. დღეისათვის დარჩენილი გვაქვს 46,000 ბინით უზრუნველყოფის ვალდებულება, ხოლო 2024 წლამდე ჩვენ გვაქვს აღებული ვალდებულება, რომ დავაკმაყოფილოთ 13,000 დევნილი ოჯახი. ამ 13,000 დევნილი ოჯახიდან ფიქრობთ, რომ 5-6,000 ფარგლებში იქნება სოფლად სახლის პროექტი. ეს არის ჩვენი პროექტი, როცა შეუძლია დევნილს თვითონ შეარჩიო სოფლად სახლი და ჩვენი დევნილების სააგენტო დაუფინანსებს ამ სახლის შესყიდვის ხარჯებს, ხოლო დანარჩენი 7,000-მდე ბინა, რომელიც ჯამში არის დაახლოებით 500,000 კვადრატული მეტრი, ხოლო ბიუჯეტით 700 მილიონ ლარზე მეტი, უნდა ავაშენოთ მომდენო უკვე 5 წელიწადის განმავლობაში და 2024 წლის ბოლომდე ჩვენ 7000 დევნილს საქართველოს 5 სხვადასხვა ქალაქში გადავცემთ
bineps da ისინი უზრუნველყოფილები იქნებიან უკვე ახალი ბინებით და შესაბამის საცხოვრებელი პირობებით. Ესე იგი დავა კონკრეტებ, ანუ ეს ეხებათ იმ დევნილებს, ვისაც ამ დრომდე არ მიუღია ან ბინა, ან სოფლად სახლის პროექტი სახელმწიფოსგან, ან არ დაკანონებია რაიმე ფართი. ხომ ასეა? Დიახ, ანუ 13000 დევნილის ფარგლებში ჩვენ ან სოფლად სახლს შეუძენთ, ან ახალი ბინებით უზრუნველყოფთ, რომელი მშენებლობებიც უახლოეს კვირაებში დაიწყება და სრულად დასრულდება 2024 წლის ბოლომდე. Კიდევ ერთი პროექტი, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს ეგიდით და პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ხორციელდება, ეს არის სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის 150 ლარიანი დახმარება. Რამდენად ეფექტიანი და შედეგიანი შეიძლება იყოს ეს პროგრამა იმ ოჯახებისთვის, რომლებიც ირიცხებიან სოციალურად დაუცველთა ბაზაში? Აქ დავაზუსტებ, რომ ეს არ არის 150 ლარიანი, ეს არის 200 ლარიანი დახმარება, რომელიც ეტაპობრივად გაიზრდება და დღევანდელი 100 ლარი მომდენო წლის იანვრისთვის უკვე გაორმაგებული იქნება. Ეს ორ ეტაპად იქნება, მიმდინარე წლის ივნისიდან 50 ლარით გაიზრდება, ხოლო შემდეგი წლის იანვრიდან კიდე 50 ლარით. მოგეხსენებათ, წინა წელს იყო პირველი ზრდა პრემიერის გადაწყვეტილებით, როცა 2021 წლის ივნისიდან 50 ლარიანი დახმარება, რომელიც სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის იყო განკუთვნილი, გახდა 100 ლარი და დღეს მოქმედია 100 ლარი. Ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს 200 ლარიანი დახმარება სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის არის ის მინიმუმი, რომ სოციალურად დაუცველი ბავშვები უზრუნველყოფილი იყვნენ ღირსეული კვებით, საცხოვრებელი პირობებით და საერთო ჯამში ეს არის ის მინიმუმ 500 მილიონი ლარი, 9 მილიარდი ლარი ყოველწლიურად, რაც კონკრეტულად მიემართება სოციალურად დაუცველი ბავშვების დასახმარებლად. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, ბატონ ზურაბ, რამდენზე ცნობილია სამინისტრომ დაიწყო სამედიცინო დაწესებულებებში არსებული ვითარების შესწავლა, როგორც ინფექციების, ასევე ფინანსური ხარჯების მიმართულებით. Თქვენ ადრეც გითქვამთ მედიასთან, რომ ხშირი იყო შემთხვევები, როდესაც სამინისტროს გადარიცხული თანხები კლინიკებში ნაწილდებოდა არასწორად. Რა სურათი გამოიკვეთა და როგორი შეიძლება იყოს რეაგირება ამ საკითხზე? Მიმდინარე ეტაპზე ჩვენი აუდიტის სამსახურის და რეგულირების სააგენტოს მხრიდან აქტიურად ხორციელდება პარალელურად რამდენიმე სამედიცინო დაწესებულებაში კონტროლი, როგორც სწორადზანეთ ინფექციის კონტროლის კუთხით, ასევე პროტოკოლების, გაიდლაინების, სწორად კურნალობის პროცესის შესწავლის კუთხით და ასევე ფინანსური კუთხითაც. მოგეხსენებათ, რომ სახელმწიფო COVID-ის პერიოდში სრულად უზრუნველყოფდა ფაქტიური დანახარჯების მიხედვით ნებისმიერი პაციენტის კურნალობის თანხების ანაზღაურებას. სამწუხაროდ, ზოგიერთ შემთხვევაში უკვე იკვეთება ისეთი შემთხვევები, როცა არაკეთილ სინდისიერად ხდებოდა ფაქტიური ანგარიშგებების წარმოდგენა და ასევე რამდენიმე კლინიკაში უკვე იკვეთება, რომ არის ძალიან სამწუხარო და სავალალო მდგომარეობა ინფექციის კონტროლის კუთხით. ზოგიერთში საერთოდ მოშლილია და სახეზე გვაქვს ის სისტემური პრობლემები, რაც სამწუხაროდ COVID-მა კიდევ უფრო კარგად გამოაჩინა და იმ დატვირთულობის ფონზე, რაც კლინიკებს ჰქონდათ ამ ორწლიანი პერიოდის განმავლობაში, სამწუხაროდ ამ რეალობამდე ვარ დღეს მისული. Მინდა აქვე დავაზუსტო ის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ ინფექციის კონტროლის კუთხით იქნება კურნალობის სწორად მართვის პროცესის კუთხით იქნება თუ ფინანსური ნაწილის კუთხით, ეს არ იქნება ერთჯერადი ხასიათის და ამას ექნება სისტემური სახე და მუდმივად ჩვენი თანამშრომლები იმ მიცემული რეკომენდაციების საფუძველზე იმ კონკრეტულ ვადებში ხელმეორედ მივლენ და შეამოწმებენ ამა თუ იმ კლინიკებს, სანამ არ მოწესრიგება იქ მდგომარეობა და არ ვიქნებით თავდაჯერებულები, რომ ჩვენი მოქალაქეები მკურნალობენ უსაფრთხო გარემოში და სახელმწიფოდან და ბიუჯეტიდან ხდება თანხების სწორად ანაზღაურება და იმის მიხედვით, თუ რა მკურნალობა და რა პროცედურებიც ჩაუტარდა პაციენტს.
Didi madlova, baton Zurab, gmadlobt, kronikis stumari, qojandatsvis ministri Zurab Azarashvili. Kronika 17 saatze amit dasrulebulia, imedi sainformatsio samsakhuri dghitavari gamushobit eterchi zustad 20 saatze dabundeba, me momol shekhodamde kemshvidobebit nakhvadis.